გაერო 72 სესიის ფარგლებში შვეიცარიის კონფედერაციის ინიციატივით და ორგანიზებით გამართა შეხვედრა გაერო შტაბინაში, ჩემი შეხვედრა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან. უნდა აღინიშნოს, რომ თერლი კვირის განმავლობაში ორხრივი შეხვედრების დროს პარტნიორებთან განვიხილავდით საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ მძიმე მდგომარეობას, განსაკუთრებით ბოლო ორი თვის განმავლობაში მიმდინარე უკანონო ბორდერიზაციის საკითხს, და ცნობილია საზოგადოებისთვის, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან იყო ძალიან მკაფიო და მკაცრი შეფასებები ამასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, ჩვენ ამ დღეების განმავლობაში ყველა ძირითად აქტორთან, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირის წარმომადგენლებთან, ასევე გაეროს ხელმძღვანელობასთან ამ საკითხზე მქონდა სერიოზული დისკუსია, თუ რა დამატებითი საშუალებები და მექანიზმები უნდა ამოქმედდეს იმისთვის, რომ ეს პროცესი იყოს შეჩერებული. გუშინ შვეიცარიის კონფედერაციის საგარეო საქმეთა მინისტრთან მქონდა შეხვედრა, სადაც იყო ინიცირებული მათი მხრიდან შესაძლებლობა რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრის და ამ საკითხებზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის დეოკუპაციასთან არის დაკავშირებული და ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე უკანონო ბორდერიზაციასთან, გვემჯელა შეხვედრაზე, რომელიც დაორგანიზებული იქნებოდა შვეიცარიის მისიის მიერ და შვეიცარიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ. ამაზე, რა თქმა უნდა, ჰქონდა ჩვენ ასევე კონსულტაციები ჩვენს პარტნიორებთან, ევროპელ პარტნიორებთან, სტრატეგიულ პარტნიორებთან, და გადავწყვიტეთ, რომ მნიშვნელოვანი იქნებოდა ამ ნაბიჯის გადადგმა, რადგანაც პირველი შესაძლებლობა იქნებოდა ასეთ დონეზე რუსეთის ფედერაციისთვის პირდაპირ გვეთქმა სათქმელი, ანუ ის მდგომარეობა სიმართლე, რაც არის დაკავშირებული იქ შექმნილ მძიმე მდგომარეობასთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმსჯელეთ ყველაფერზე, ვიმსჯელეთ ამ ძირითადი თემა იყო მსჯელობის დეოკუპაცია, უკანონო ბორდერიზაცია, ასევე რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში არსებული ბევრი პრობლემური საკითხი, მათ შორის რაც არის დაკავშირებული ჟენევის მოლაპარაკებებთან და იქ საქართველოს პოზიციასთან და საქართველოს პოზიციასთან მიმართებაში რუსეთის დამოკიდებულებასთან. ბუნებრივია, ვფიქრობ, რომ ჩვენ ამის შესახებ აუცილებლად ვაცნობებთ ამ შეხვედრის შესახებ ჩვენს პარტნიორებს და გავაგრძელებთ მსჯელობას იმასთან დაკავშირებით, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას სიტუაციის დეესკალაციისკენ.